მოგესალმებით, დღეს ხუთშაბათია და რადიო სამხრეთის კარიბჭეს ეთერშია გადაცემა ექიმი გურჩევს, მე კი მისი წამყვანი ლუბა გიორგაძე გახლავართ. დღევანდელ ჩვენს გადაცემაში ვისაუბრებთ კლინიკურ ონკოლოგიაზე, რა არის კლინიკური ონკოლოგია და რამდენად მნიშვნელოვანია ის ჩვენს სიმსივნური დაავადებების დროს. ამასთან დაკავშირებით ჩვენი გადაცემის ეთერში საინტერესო რჩევებს მივიღებთ ჰემატოლოგისგან ონკოლოგი პალიატიური მედიცინის სპეციალისტის და თერაპევტისგან აიდა გოზალოვასგან, რომელიც ასევე არის ევექსის ჰემატოლოგიური სამსახურის უფროსი. მოგესალმებით, ქალბატონო აიდა, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის, მადლობა იმისათვის, რომ დაგვითმეთ დრო ახალციხეში სტუმრობისას და მოხვედით ჩვენთან სტუდიაშიც. პირველ რიგში, რომ აუხსნათ და განმომარტოთ ჩვენს მსმენელსა და მაყურებელს, რა არის კლინიკური ონკოლოგია? კლინიკური ონკოლოგია არის მედიცინის დარგი, რომელიც უკვე საკმაოდ დიდი ხანია არსებობს და მოიცავს ონკოლოგიური დაავადებების მკურნალობა, იგივე თქვათ, არაქირურგიული წესებით. არსებობს უამრავი საშუალებები ონკოლოგიური დაავადებების მკურნალობისა, არაქირურგიული, მათ შორის ქიმიოთერაპია იქნება, იმუნოთერაპია, ტარგეტული თერაპია და ასე შემდეგ. რაც ყველაზე მნიშვნელოვანია და რაზე მე პირადად მინდა განაყურადღება, რომ მოსახლეობა აუცილებლად მიიღოს მონაწილეობა სკრინინგის პროგრამაში. სკრინინგი არის, ასე ვთქვათ, პროგრამა, რომელიც უკვე საკმაოდ დიდი ხანია როგორც საზღვარგარეთ და ასევე უკვე საქართველოში არის და მოიცავს რამოდენიმე ონკოლოგიური დაავადების, ასე ვთქვათ, პრევენციას. მათ შორის შედის სარძევე ჯირკვლის კიბოს პრევენცია, ანუ სკრინინგული გამოკვლევები, საშვილოსნოს ყელის სკრინინგი, პროსტატის კიბოს სკრინინგი და ნაწლავის სკრინინგი. ყველა ამ დაავადებების სკრინინგის ფარგლებში ტარდება შესაბამისი გამოკვლევები და შესაბამის ასაკში შესაძლებელია ამ გამოკვლევების ჩატარებას. თუ წარმოვიდგინოთ ახლა სარძევე ჯირკვლის კიბოზე, როცა ლაპარაკი მიდის, 40 წლიდან იწყებს სკრინინგის პროგრამა. ტარდება მამოგრაფია, ანუ სარძევე ჯირკვლის ისე ძალიან ადვილად თქვათ, რენტგენი ტარდება. იმის მიხედვით, რა პასუხი იქნება, დამატებით ტარდება სარძევე ჯირკვლის ულტრაბგირითი გამოკვლევა. იქ არის სარძევე ჯირკვლის შემთხვევაში, საშვილოსნოს ყელის კიბოს შემთხვევაში ტარდება პაპ ტესტი, ანუ ნაცრი ტარდება. პროსტატის კიბოს შემთხვევაში 40 წლიდან 70 წლამდე ტარდება პროსტატის ანტიგენი, ანუ სისხლის, ჩვეულებრივ სისხლის ანალიზია. და ნაწლავის შემთხვევაში 50 წლიდან 70 წლამდე განავლის ანალიზი ფარულ სისხლზე, რაც, ანუ ფარული ნიშნავს ის, რაც ჩვენ ჩვენი თვალით ვერ ხედავთ, და იმ შემთხვევაში, როცა ფარულ სისხლზე განავალი პოზიტიური, ანუ დადებითი იქნება, უკვე ტარდება ნაწლავის გამოკვლევა, ეგრეთ წოდებული კოლონოსკოპია, რომელიც ამ შემთხვევაში ყველა ეს კვლევები უფასოდ ტარდება და მინდა, რომ ჩვენი მოსახლეობა მართლა ყურადღებიანად იყოს თავისი ჯანმრთელობის მიმართ და მართლა მიმართოს ექიმს, რადგან რამდენადაც ადრეულად იქნება დადასტურებული დაავადება და ამ იმდენადაც ადვილად იქნება ამ დაავადების მკურნალობა და შედეგებიც თავისთავად შესაბამისად უკეთესად იქნება, როცა ადრეულ სტადიაში იქნება დიაგნოსტირებული ონკოლოგიური დაავადება. კი ბატონო, სკრინინგთან დაკავშირებით ჩვენ არაერთი გადაცემა გვქონია და ასე ვთქვათ, მოწოდება, რომ აუცილებელია პირველ რიგში სიმსივნური დაავადებების, ონკოლოგიური დაავადებების თავიდან ასაცილებლად, რაც შეეხება უკვე თუ ანუ იმ შემთხვევაში, როცა არ იტარებენ სკრინინგს და უკვე საქმე გვაქვს ონკოლოგიურ დაავადებებთან. საინტერესოა, კლინიკური ონკოლოგია რა როლს თამაშობს სიმსივნესთან ბრძოლაში? ადრე, საკმაოდ დიდი ხნის წინ, ონკოლოგია კლინიკური იყო მარტო ქიმიოთერაპიის ჩატარება. დღესდღეობით არსებობს უამრავი და ტარდება უამრავი კვლევები, სადაც
ქიმიოთერაპია ტარდება არა მარტო ოპერაციის შემდეგ, რადგან ჩვენთან წარმოდგენა საკმაოდ არის, რომ ჯერჯერობით ქირურგია უნდა ჩატარდეს, ამოკვეთდეს ეს წარმონაქმნი, მაგრამ არსებობს უამრავი კვლევები, სადაც იგივე ევროპულ ქვეყნებში და ამერიკაშიც, სადაც ტარდება შედარება, რა შემთხვევაში არის საჭირო ჯერ ქირურგიული ჩარევა, რა შემთხვევაში არის ჯერ მაგალითად ქიმიოთერაპია, ანუ იმუნოთერაპია და ასე შემდეგ, ჩასატარებელი ოპერაციამდე, მერე ოპერაციული ჩარევა და მერე ოპერაციის შემდეგ ქიმიოთერაპიის ანუ სხვა მკურნალობის ჩატარება, რადგან ამით ქიმიოთერაპიით ანუ სხვა მკურნალობით ჩვენ ვამცირებთ ზომაში ამ წარმონაქმნს და შესაბამისად უფრო ნაკლები არის ოპერაციის მასშტაბი და პაციენტის სიცოცხლის, ანუ ცხოვრების ხარისხი უკეთესით არის, იმ შემთხვევაში რამდენადაც ნაკლები იქნება ამოკვეთილი ამ ორგანოსი, იმდენად უკეთესი არის ცხოვრების ხარისხი, ვიდრე მთლიანად ორგანო ამოღებული იქნება. და ამიტომაც ტარდება როგორც ოპერაციის წინ, ასევე ოპერაციის შემდეგ შესაბამისი მკურნალობა. კი ბატონო, და რა მეთოდებით ხდება კლინიკური ონკოლოგია და რა მეთოდებით მკურნალობს და გარდა ქიმიოთერაპიისა კიდევ რა? და ამას როგორ არჩევთ თქვენ? არჩევა ხდება იმის მიხედვით, ჯერ რომელი ორგანოს სიმსივნე არის, მეორედ არსებობს, ანუ როცა ბიოპსია ტარდება, მერე გამოკვლევა მორფოლოგიური და იმუნოჰისტოქიმიური და იმის მიხედვით რა პასუხი გვექნება, რამდენად გავრცელებულია დაავადება, მერე უკვე ონკობორდი, ანუ თუმორ ბორდი, ეგრეთ წოდებული კონსილიუმი, როგორც ეუბნებიან საქართველოში. კი ბატონო. ვიღებთ კონსილიუმში გადაწყვეტილებას, რომელი გზით მივდივართ. არსებობს კი უამრავი საშუალებები, მაგრამ სამწუხაროდ საქართველოში იგივე სადაზღვევო კომპანიები, იგივე საყოველთაო არიხთის ანუ არეხმარება პაციენტს ყველა მკურნალობის საშუალებებით, რაც საერთოდ მსოფლიოში არსებობს და შეზღუდულები ვართ მარტო ქიმიოთერაპიით ან ჰორმონოთერაპიით, იმის მიხედვით რომელი ორგანო არის. კი არსებობს ახლა უკვე 1-2 წელია დახმარებები მერიდან, გამგეობიდან, მაგალითად იგივე იმუნოთერაპიაზე, სარძევე ჯირკვლის შემთხვევაში არსებობს ესეთი იმუნოთერაპიის საშუალება და ამაში გვეხმარებიან, თუმცა სხვა ორგანოების სიმსივნური დაავადების შემთხვევაში ეს იმუნოთერაპიის დახმარება მერიდან და გამგეობიდან და ჯანდაცვის სამინისტროდან არ არის. კი ბატონო, და ალბათ ყველაზე უფრო ხშირი, როგორც თქვენ აღნიშნეთ, ქიმიოთერაპიებია, ხო? ქიმიოთერაპიებით ხდება, ასე ვთქვათ, მკურნალობა. და უშუალოდ ქიმიოთერაპიაზე რომ ვისაუბროთ, რა შემთხვევაში აუცილებელი ქიმიოთერაპია და საინტერესოა კიდე ზოგადად რამდენად ეფექტურია და შესაძლებელია რომ განიკურნოს პაციენტი ქიმიოთერაპიით მთლიანად? დავიწყებ ბოლო კითხვიდან. ანუ განკურნებაზე რაც ეხება, ამიტომაც სკრინინგზე დაგელაპარაკეთ, რადგან რამდენად ადრეულ სტადიაში ვიქნებით, იმდენად არის უფრო მაღალი განკურნების საშუალება. მაგრამ მარტო განკურნებაზე არ არის, ძალიან ხშირად პაციენტები, როცა მოდიან უკვე დაავადება იმდენად წინ წასულია, რომ უკვე მეოთხე სტადიაში პაციენტები მოდიან, მაგრამ ყველა მეოთხე სტადია არ არის მეოთხე სტადია, არსებობს აგრესიული სიმსივნეები და ნაკლებად არის აგრესიულები, მათ შორის მაგალითად სარძევე ჯირკვლის კიბო. მე როცა საზღვარგარეთ დავიწყე მუშაობა, მე 16 წელი მუშაობდი გერმანიაში. პირველი ჩემი პაციენტი, რომელიც იყო სარძევე ჯირკვლის კიბოთი, პირველად რო ვნახე, პაციენტს უკვე ჰქონდა ძვლებში მეტასტაზები. ანუ ამ შემთხვევაში აკადემიურად ეს არის მეოთხე სტადია მეტასტაზები, როცა არსებობს და ახალგაზრდა ვიყავი, ანუ მედიცინაში და ჩემთვის ეს იყო საშინელება პაციენტს, რო ვთქვათ, რომ პაციენტს აქვს ახალგაზრდა ქალბატონი იყო მეტასტაზები ძვლებში და როცა ვბრუნდებოდი უკვე საქართველოში, ანუ გავიდა 16 წელი, ეს ქალბატონი ცოცხალი იყო და თავს ძალიან კარგად გრძნობდა და მუშაობდა თან პარალელურად. ამიტომაც ისი თქმა მინდა, ყველა მეოთხე სტადია არ არის მეოთხე სტადია, ყველა მეოთხე სტადია ჩვენთან სამწუხაროდ, როცა მეოთხე სტადიას გაიგებენ, ეგ უკვე ნიშნავს სიცოცხლის ბოლო, ეგრე არ არის და ყოველთვის ღირს ბრძოლა დავადებას.
დაასტრა. დიახ, აი ზოგჯერ ეს კითხვაც უნდა დაგისვათ, არსებობს ესეთი ასე ვთქვათ, თუ შეიძლება უწოდოთ სტერეოტიპები, რომ ძალიან ძალიან დაახლოებით ხდება, მაგრამ არ უნდა არც სკრინინგის გაკეთება, არც თუნდაც პირდაპირ ონკოლოგთან მისვლა იმის გამო, რომ არ უნდა თავისი დიაგნოზის ასე ვთქვათ გაგება. ეს ასე ვთქვათ ამ შემთხვევაში თქვენ რას ურჩევდით ასეთ პაციენტებს? ჩვენ ცოტა სხვანაირი მენტალიტეტი გვაქვს ვიდრე გერმანელები და ჩვენ ეს კონფრონტაცია, როგორც თქვენ ახლა მითხარით, საკმაოდ რთულია დავადებასთან ჩვენი მენტალიტეტი კულტურიდან გამომდინარე. მაგრამ ყოველთვის ღირს კურნალობის ჩატარება, არსებობს იშვიათ შემთხვევებში, როცა მე პირადად ვეუბნები, პაციენტის მდგომარეობა არ აძლევს მისი საშუალება, თანხლები, დაავადებები, დაავადების პროგნოზი ცუდია, რადგან არსებობს მართლა ძალიან აგრესიული სიმსივნეები. თავისთავად ამ შემთხვევაში ახლა რთულია პაციენტს ვერ ეტყვი, რომ ძალიან წინწასული დაავადება არის, მაგრამ ძალიან ხშირად არსებობს შემთხვევებში, აი ძალიან ხშირად, მაგალითად ჰემატოლოგიურ დაავადებებში. ახლაც ერთი პაციენტი მყავს, მკურნალობა დავიწყეთ და პაციენტს უთხარი, ანუ საკაცეთი მოდის ძალიან რთულ მდგომარეობაში და პაციენტს უკვე წინასწარ ჩვენ ვიცით, რომ მკურნალობას რო ვატარებთ და პაციენტსაც უთხარი მეორე ციკლზე, როცა მოხვალთ, თქვენ თქვენი ფეხით შემოხვალთ ჩემთან ოთახში ან ჩემ კაბინეტში და პაციენტი ერთი თვის, ერთი კვირა გავიდა მკურნალობის ჩატარების შემდეგ, გუშინ იყო ზუსტად ჩემთან და თავისი ფეხით უკვე შემოვიდა ჩემთან. ანუ ქიმიოთერაპია არ არის ყოველთვის ის ცუდი რამე, რასაც ჩვენ მოსახლეობაში სამწუხაროდ ეს ლეგენდები მიდის, რომ ძალიან საშინელება დაავადება თვითონ აძლევს ამ სიმპტომებს. დაავადების გამო პაციენტები არიან ცუდად და როცა უკვე მკურნალობას ვატარებთ, პაციენტი უკვე მეორე და მესამე ციკლიდან თავისი ფეხით უკეთესად თავის თავს გრძნობს, ვიდრე მკურნალობის დაწყებამდე. და აი ეს წარმოდგენის შეცვლა ჩვენ მოსახლეობაში ძალიან რთულია, რადგან სუ ატრიალებს ის ინფორმაცია, რაც 30 წლის წინ იყო, 40 წლის წინ იყო. ქიმიოთერაპია ძალიან ცუდია გულის რევებით, თმის ცვენა და ასე შემდეგ. გარდა ამისა ფიქრობენ, რომ თუ ქიმიოთერაპიას იკეთებო, ეს უკვე ნიშნავს, რომ ბოლოა და ვეღარ გამოჯამდები. შეიძლება ამაზე ლაპარაკი, უნდა შეცვალოს ჩვენი წარმოდგენა, ჩვენი აი ონკოლოგიურ დაავადებებზე, ჰემატოლოგიურ და ქიმიოთერაპიაზე. ჩვენ ვართ 21 საუკუნეში, ისე იმდენი საშუალება არსებობს, იგივე გულისრევის წინააღმდეგ, იგივე სისუსტეს, იგივე უმადობის წინააღმდეგ, აი ყველანაირი საშუალება არსებობს. აქ გვჭირდება მარტო პაციენტის ობიექტურობა, პაციენტის ახლობლების ობიექტურობა და ის წარმოქმნა მე შევძლებ, მე გავივლი ამ გზას, დავამთავრებ, განვიკურნები, უფრო ნდობა უნდა იყოს და სურვილი, მართლა. კი ბატონო. და ზოგ შემთხვევაში ხოლმე ძირითადად ზოგჯერ ხოლმე არის ისეთი შემთხვევები, როცა ახლობლებმა იციან ხოლმე მის დაავადების შესახებ და მას არ ეუბნებიან, ასეთი ასე ვთქვათ, ასეთი მიდგომებით არსება. ჩვენ საუბრობთ ქიმიოთერაპიაზე და თქვენ აღნიშნეთ, რომ ერთ-ერთი ყველაზე მკურნალობის ერთ-ერთი ყველაზე გავრცელებული მეთოდი საქართველოში სწორედ ქიმიოთერაპია. საინტერესოა ის პრეპარატები, ის ქიმიური პრეპარატები, რაც შედის ადამიანის ორგანიზმში, როგორ ხდება რამდენად რთული გადასატენია ეს პროცესი ადამიანისთვის და საიდან ეს პრეპარატები, ეს ადგილობრივია, საქართველოში მზადდება, შემოდის საზღვარგარეთიდან, ან როგორ არის, იმიტომ რომ არაერთი მოსაზრება არსებობს საზოგადოებაში თამაზე, რომ ადგილობრივი პრეპარატები ყოველთვის არაეფექტურია და ძირითადად მაგალითისთვის თურქეთიდან და ისრაელიდან შემოდის. აი ამაზე თქვენ რას გქვით, რას ფიქრობთ? როგორც ამ იცით, ობიექტურად მე ამას ვერ გეტყვით, იმისთვის რომ ვუთხრათ, ანუ დავა კინოთ, რომ ისრაელის მედიკამენტი უკეთესია ვიდრე ინდოეთის ან ბელორუსის ან კორეის ან და ასე შემდეგ, უნდა იყოს ჩვენი სახელმწიფო თვითონ, უნდა სახელმწიფოს უნდა ჰქონდეს ხარისხის კონტროლი და უნდა იყოს ეგეთი ტოქსიკოლოგიური ლაბორატორია, რაც ჩვენ სახელმწიფოში არ არის და ამიტომ როგორც ონკოლოგი და არა როგორც ტოქსიკოლოგი ან ფარმაცევტი მე ამას ვერ გიპასუხებთ. მინდა ობიექტურად ვიყო. არა ვარ ამის სპეციალისტი, ტოქსიკოლოგი არა ვარ, ვერ გეტყვით და არ მინდა აი
ჭორაობის დონეზე. კი ბატონო. ამიტომაც მინდა მართლა ობიექტურად ვიღო ის, რაც ჩვენ პირადად მკურნალობთ ყველანაირ მედიკამენტით, რადგან სახელმწიფო იხდის მაგალითად N თანხას. Და როცა პაციენტი მეუბნება, რომ მე მინდა რომ გერმანული მედიკამენტი მქონდეს, ანუ ავსტრიული ან ისრაელის და ასე შემდეგ, იმ თანხის გადახდას თვითონ, ანუ განსხვავებას პაციენტი იხდის. როცა პაციენტს შეუძლია, პირდაპირ პაციენტს ჩვენ ამას ვეუბნებით, რომ თანა გადასახადი გექნებათ. თუ თქვენ გსურთ, რომ იყოს ევროპული მედიკამენტი, ჩვენ ამას გავწერთ. უბრალოდ თანა გადასახადია. მაგრამ მე პირადად მინახია შედეგი უამრავ სხვა არაევროპულ მედიკამენტებზე, მათ შორის ბიძა ჩემი პაციენტია, კუჭის კიბოს პაციენტია, ნანკურნალებია კორეული მედიკამენტებით. და დღემდე მიუხედავთ იმისა, რომ ბიძაჩემს მეტასტაზებიც ჰქონდა ღვიძლში, მკურნალობა დამთავრებული გვაქვს უკვე 2 წელია და ბიძაჩემი ცოცხალია, თავს კარგად გრძნობს, მუშაობს და ანუ გავდეხეთ ესე ვთქვათ, მოტეხილია ეს ყველა ეს ჩვენი ფობიები, რომ უკვე მეტასტაზია, ღვიძლით ან ღვიძლში მეტასტაზი არის მართლა არ არის სასურველი. მაგრამ ყველაფერი გავიარეთ და ესეთი პაციენტები, ვისთანაც უკვე მეტასტაზირებულ მდგომარეობაში განკურნებულია, ფაქტიურად დღესდღეობით ბიძაჩემი განკურნებულია, უამრავი არის ჩვენთან. არა მარტო ჩვენთან, მე ჩემზე არ ვლაპარაკობ, არამედ საერთოდ ონკოლოგიაზე აქ ლაპარაკი. კი ბატონო. ამიტომაც აი ამაზე უნდა დამესვა ზუსტად კითხვა, რამდენად გავრცელებულია საქართველოში ონკოლოგიური დაავადებები და დარწმუნებული ვარ თქვენ ძალიან კარგად გეცოდინებათ ხო და ეს როგორი მაჩვენებელია სხვა ქვეყნებთან შედარებით და თუნდაც გერმანიასთან შედარებით, სადაც თქვენ მუშაობდით წლების განმავლობაში და როგორ ფიქრობთ რატომ? პირველად რო ჩამოვედი, ანუ საქართველოში კუჭზე ახლა ველაპარაკეთ კუჭის კიბოზე, სამწუხაროდ ძალიან გავრცელებულია საქართველოში. მე ერთი წლის განმავლობაში იმდენი კუჭის კიბოს პაციენტები მყავდა, რომ მთლიანად 16 წლის განმავლობაში მე გერმანიაში არ მინახავ სამდენი კუჭის კიბო. სარძევე ჯირკვალია ძალიან ბევრი საქართველოში, ანუ სარძევე ჯირკვლის კიბო. ანუ სპექტრი საკმაოდ ფართო არის, უბრალოდ იქიდან გამომდინარე ჩვენი მოსახლეობას არ აქვს, ანუ ჯამრთელი ცხოვრებას არ ვატარებთ, რა სიგარეტს თავისთავად, ანუ კუჭის კიბო ძალიან გავრცელებულია სამეგრელოში, ანუ იქით ამხარეს, ეს ამას უკვე საკვებთან არის კავშირში, მწარე ცხარე საჭმელთან. იგივენაირად როგორც აი წიგნში წერია, როცა სტუდენტები ვიყავით, კუჭის კიბო მაგალითად ევროპულ ქვეყნებში 100-100-ზე ამდენია და იაპონიაში, სადაც ჭამენ უფრო ანუ არ მუხაშულ თევზეულობას და ასე შემდეგ, ძალიან გავრცელებული არის. ანუ ჩვენ საკმაოდ მიეუახლოვდებით იაპონიის სტატისტიკას, რადგან ძალიან ბევრი ნაწლავიც არის ბევრი, რაც ახლა ამ ბოლო 2 წლის განმავლობაში მოიმატა არის კანის კიბო. მაგრამ ჯამურად, აი რომ რამდენად არის, ანუ სტაბილურად არის, თითქმის იგივე როგორც ევროპაში არის მართლა. უბრალოდ დაავადების გავრცელება აქ ცოტა სხვანაირია და სხვა ევროპაში სხვანაირია. ანუ იქ კიბოს, ანუ კანის კიბო ნაკლებად არის. იქაური მოსახლეობა უფრო ფრთხილად არის, სოლარიუმში არ დადიან, კრემის გარეშე არავინ რუჩს არ იღებს, ანუ მზეზე არ იმყოფება, უფრო მეტ სპორტით არიან დაკავებული, ნაკლებად ეწევიან აქ ცოტა სამწუხაროდ. კი ბატონო, რაც ერთ-ერთი მთავარი მიზეზი ხდება, თუნდაც თამბაქოს გამო ალბათ ფილტვის კიბოც იქნება ერთ-ერთი გავრცელებული, ასე ვთქვათ. ქალ ბატონო, აი და ზოგადად თემა ისეთია, ჩვენ შეგვიძლია ძალიან ბევრი ვისაუბროთ და უბრალოდ, თუმცა ჩვენი გადაცემის ფორმატი და დრო ამის საშუალებას არ გვაძლევს. ბოლო კითხვას დაგიშვამთ, თქვენ თქვით და ახსენეთ, რომ ერთ-ერთი
მკურნალობის კლინიკური მკურნალობის პროცესში ერთ-ერთი მთავარი არის ნდობა, რომ პაციენტს ჰქონდეს ექიმის ნდობა და დარწმუნებული იყოს იმაში, რომ ის აუცილებლად გამოჯანმრთელდება. გარდა ამისა, კიდევ რას ურჩევდით ასეთ პაციენტებს, თქვენს პაციენტებს, რომლებიც დღეს თუნდაც მკურნალობის პროცესს გადის? რა უნდა გაითვალისწინოთ, რა არის აუცილებლად? ჯერ უკვე თვითონ მკურნალობაში თქვენ გულისხმობთ? კი ბატონო, კი ბატონო. გეტყვით, პაციენტებს ყოველთვის ვთხოვ, მართლა ვთხოვ, დრო არ დაკარგონ. სამწუხაროდ ჩვენი პაციენტები ერთი ექიმიდან დადიან მეორესთან, მეორე და მესამესთან. მაგ დროს იკარგება ძალიან ბევრი ფინანსური საშუალებები, ბევრი დრო იკარგება და როგორც ჩემი ყოფილი შეფი მეუბნებოდა, წახვალ, მიხვალ 10 ონკოლოგთან, მიიღებ 10 აზრს. ამიტომაც უნდა არჩიონ ერთ ექიმთან უნდა დარჩნენ, დრო არ დაკარგონ, მაქსიმალურად ორ მეორე ექიმის აზრი მიიღონ, მაგრამ ამაზე მეტი მართლა ძალიან ნამეტანია და უბრალოდ ნდობა კონდეს თავის ექიმთან და დამიჯერეთ ევროპაში ექიმები უკეთესები არ არიან, ონკოლოგები. უბრალოდ ევროპაში ცოტა მეტი მკურნალობის საშუალება არსებობს სადაზღვევოს მხრიდან. კი ბატონო, ერთ-ერთი ასეთი არის მაგალითად თურქეთის, სადაც თუნდაც სტამბულის კლინიკებში არაერთი ქართველი მკურნალობს და ხშირად ამგზებს მიმართავენ ხოლმე, რომ წავიდნენ თურქეთში სამკურნალოდ. ჩემთან ძალიან ხშირად მოდიან პაციენტები, რომლებიც მაგალითად თურქეთში იყვნენ სადიაგნოსტიკოდ, მერე მოვიდნენ ჩემთან, მოდიან ჩემთან უკვე მომზადებული პროტოკოლებით, რომ მე ვიმკურნალო იმ პროტოკოლით. მე ძალიან ხშირად არ ვეთანხმები თურქ კოლეგებს, ძალიან ხშირად, და იგივეს გავდივარ მერე ჩემ ყოფილ შეფთან, ან განყოფილების უფროსთან, ვისი მოადგილე მე ვიყავი გერმანიაში, ერთად გავდივართ ყოველთვის და თვითონაც არ ეთანხმება თურქ კოლეგებს და თავისთავად, როცა მე არ ვეთანხმები, არასოდეს არ ჩავატარებ იმ მკურნალობას, რაში მე პირადად არ ვარ დარწმუნებული, რომ ეს სწორია. ჩემი აპელი, ანუ ჩვენი პაციენტების მიმართ მართლა არის ის, რომ მე არ თვლი, რომ აქედან საჭიროა პაციენტების გაქცევა თურქეთში. უამრავი შეცდომები მინახია თურქი კოლეგებისა, უამრავი, და ჩვენი კოლეგები თურქებზე მართლა ნაკლებები არ არიან და მინდა ვთქვა, რომ იგივე ონკოლოგიური პაციენტებისთვის მნიშვნელოვანია, იგივე იქნება დიაგნოსტიკა, იგი იქნება მკურნალობა. ონკოლოგიურ პაციენტს სჭირდება ახლობლობა, სჭირდება თავისი სამშობლო, თავისი გარემო, რომ პაციენტი თავს კარგად უნდა იგრძნოს იქ, სადაც მკურნალობას ატარებს. და როცა ჩადიან საზღვარგარეთ, არც ენაიციან, სხვა ქვეყანაში არიან, უამრავ ფინანსურ საშუალებს ხარჯავენ საზღვარგარეთ და ბოლოს მერე ჩამოდიან და შედეგი არ არის და ამდენი დრო დაიკარგა საზღვარგარეთ, სადაც არც ახლობელი იყო, არც შენი გარემო იყო, ვთვლი, რომ მე პირადად ამას არასოდეს არ გავაკეთებდი. არასოდეს არ გავაკეთებდი, თუმცა ამის საშუალება მაქვს, საზღვარგარეთის დაზღვევა მაქვს, მაგრამ არ გავაკეთებდი ამას, რადგან ჩემი სახლი, ჩემი ოჯახი, ჩემი ახლობლები და მეგობრები ჩემ გვერდზე უნდა იყვნენ მაგ დროს, როცა მე ამ რთულ გზას გავდივარ. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა ქალბატონო აი და მადლობა საინტერესო საუბრისათვის და რჩევებისათვის. მე ჩემსმენასა და მაყურებელს კი შევახსენებ, რომ კლინიკურ ონკოლოგიაზე საუბრობდით დღევანდელ ჩვენს გადაცემაში და ჩვენი გადაცემის სტუმარი იყო აიდა გოზალოვა, ევექსის ჰემატოლოგიური სამსახურის უფროსი, ამავე დროს ჰემატოლოგი, ონკოლოგი, პალიატიური მედიცინის სპეციალისტი და თერაპევტი. წარმატებებს გისურვებთ, მადლობა რომ დაგვითმეთ დრო. ჩვენი დაგემშვიდობებით, მომავალ ხუთ შაბათს შევხვდებით ახალი თემითა და სტუმართან ერთად. ჯანმრთელობას ისურვებთ, ნახვამდის.